Moge sam ne bi, čemu ta namuka lakenu? Čemu ta nam ebzolebu? Čemu megobrebu? Mi ve sam ne bi, čujem zhirseu, amak, tau ispravis mokvaru, da dau marcebel kartul khalks. Mi ve sam ne bi, srulia sa kartulos. Madloba, madloba. Ჩემთვის დიდი პატივია ძვირფასებო 10000-ობით საქართველოს მოქალაქის ამდენი გულანთებული პატრიოტი ადამიანის წინაშე სიტყვით გამოსვლა. პირველ რიგში მე მინდა გულწრფელი მადლობით დავიწყო ჩემი გამოსვლა. დიდი მადლობა თქვენი ერთგულებისთვის, თქვენი ნდობისთვის, თავდადებისთვის, თქვენი სიმტკიცისთვის, თქვენი ბრძოლისთვის, მადლობა დღეს აქ მომზანებისთვის. დიდი მადლობა ყველას. დღეს აქ თავისუფლების მოედანზე შევიკრიბე თავისუფლებისთვის მებრძოლი ადამიანები. ადამიანები, რომლებმაც 2012 წელს სწორედ აქ ამ ადგილზე ვაჩვენეთ ქართველი ხალხის ძალა და სიბრძნე, ქართველი ხალხის მტკიცე სურვილი იცხოვრონ თავისუფალ, სამართლიან, დემოკრატიულ, მშვიდობიან და ძლიერ სახელმწიფოში. სახელმწიფოში, სადაც დაცული ადამიანის ფუნდამენტური უფლებები, ადამიანის ღირსება და თავისუფლება, სადაც ადამიანი და მისი სიცოცხლე უმთავრესი ღირებულებაა. 2012 წელს ჩვენი პარტიის დამფუძნებლის ბიძინა ივანიშვილის ლიდერობით ამ ქვეყნის რიგითმა ჯარისკაცებმა მშვიდობიანი აქციით განვაიარაღეთ ავტორიტარული ხალხის მჩაგვრელი რეჟიმი და ხელისუფლებას ჩამოვაშორეთ მკვლელების, ჯალათებისა და მოღალატეების პარტია. ანტისახელმწიფოებრივი, ანტიეროვნული ტანტი ეკლესიური ძალა. ჩვენ დავაფუძნეთ ის ღირებულებები და პასეულობები, ჩემო ძვირფასებო, რომლითაც ქვეყანა დღემდე იმართება. ჩვენ ვართ ხელისუფლება, რომელმაც დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ყველაზე ხანგრძლივად შეძლო მშვიდობისა და სტაბილურობის უზრუნველყოფა. ჩვენ საფუძველი ჩაუყარეთ ფუნდამენტურ რეფორმებს: ჯანდაცვის, განათლების, ინფრასტრუქტურის, სოფლის მეურნეობისა და ეკონომიკის მიმართულებით. პროგრესი და წინსვლა ხელშესახებია რომ იტყვიან ყველა სფეროში, საშინაო თუ საგარეო ფლანგზე, ყველა მიმართულებით. სახელმწიფო მოქალაქეს გვერდში დაუდგა, გავათავისუფლეთ დატერორებული ბიზნესი და მედია. რაც მთავარია, ხელისუფლება ხალხის სამსახურში ჩადგა და მოქალაქეზე ორიენტირებული გახდა. ხელისუფლება ხალხის ნაწილად იქცა, რომელიც უსმენს და გრძნობს მოქალაქეების მაჯისცემას. და რაც მთავარია, ხელისუფლება იმსახურება ხალხს. დღეს, ჩემო ძვირფასებო, აღარავის უნდა მხოლოდ წარსულის საუბარი, რადგანაც წინ უამრავი საქმე გვაქვს გასაკეთებელი. საქართველოს და ჩვენი ხალხის წინაშე მრავალი პრობლემა და გამოწვევაა. ვერძით პანდემიას ვიმყოფებით ძალიან რთულ გეოპოლიტიკურ ვითარებაში. ტერიტორიების 20% სააკაშვილის გაუაზრებელ თუ მოღალატეობრივი პოლიტიკის შედეგად დროებით ოკუპირებულია. ეკონომიკა ჯერ კიდევ არ არის განვითარების იმ დონეზე, როგორც დემოკრატია. ჯერ კიდევ ბევრ ადამიანს სჭირდება დახმარება. დიდ გამოწვევად რჩება, რა თქმა უნდა, უმუშევრობა და სიღარიბე. დიახ, ჩვენ მომავალზე უნდა ავიღოთ სწორება, თუმცა წარსულის გახსენება და შეხსენება ძალიან მნიშვნელოვანია. ისტორია ყველაზე კარგი მასწავლებელია და უნდა გვახსოვდეს, საიდან მოვდივართ, რა გზა გამოვიარეთ და რომ აღარ უნდა დავუშვათ, აღარ უნდა გავიმეოროთ წარსულის შეცდომები, გამოუსწორებელი შეცდომები. სამოქალაქო ომი, ტერიტორიების დაკარგვა, ქვეყანაში კრიმინალური ბანდების თარეში დიქტატორი სააკაშვილის მჩაგვრელი რეჟიმის მმართველობა. ჩვენ ეტაპობრივად
ნაბიჯ-ნაბიჯ რომ იტყვიან, აღვადგინეთ სამართლიანობა. დავაკავეთ მჩაგროვი და მოძალა რეჟიმის მთავარი შემოქმედები. ახალაია მერაბიშვილი, უგულავა, ციხი-ჯალათები, მწამებლები, დამკვლელები. Саакашвилис ერთ-ერთი მთავარი ჯალათი, მეგის გარდავა, რამდენიმე კვირის წინ ჩამოვიყვანეთ უკრაინდან საქართველოში. 1 ოქტომბერს კი თავად ამ სისხლიანი და მოძალადე რეჟიმის მთავარ შემოქმედს, საკუთარი ქვეყნის მოქალაქეობაზე უარის მთქმელ, ქვეყნის მოღალატე და ხალხის მჩაგვრელ, საქართველოდან გაქცეულ და ახალხანს ლაჩხულად, ქურდულად შემოპარულ მიხეილ სააკაშვილს კუთვნილი ადგილი დიდი ხნით მიუჩნია ციხეში. Адре ту гуян ту пасебо самартали ყველასთან მივა და ჩვენ არავის ვაპატიებ ჩვენი ხალხის ჩაგვრას, არავის ვაპატიებ ჩვენი ტერიტორიების დაკარგვას, არავის ვაპატიებ ჩვენი მიწის გაყიდვას, არავის ვაპატიებ ჩვენი პატრიარქის, სასულიერო პირების და ქართული სახელმწიფოს ფუნდამენტის, მართლმადიდებლური ეკლესიის ლანძღვას და შეურაცხყოფას. აქვე არ შემიძლი არ გავისმო ჩვენი პარტიის დამფუძნებლის ბიძინა ივანიშვილის სიტყვები, რომ საქართველოს დასაკარგი და მოსაკვეთი არავინ ხავს. როგორი დანაშაულებიც არ უნდა ქონდეთ ჩადენილი კონკრეტულ პირებს, ჩვენ მათ მოვექცევით არა ისე, როგორც თავად იმსახურებენ, არამედ როგორც ამას ჩვენი ქვეყანა და თქვენ ხალხი იმსახურებს. ჩვენ არ მოვექცეთ მათ და არ მოვექცევით მათ ისე, როგორც მტრებს, როგორც თავად ექცეოდნენ წლების განმავლობაში ჩვენს ხალხს, ჩვენ მათ ჩვენი ღირსებით, მაგრამ კაცრად და სამართლიანად ვაგებინებთ პასუხს. და ეს ყველა მიწოდეს და კარგად გაიგოს, რომ ჩვენ ვართ დამოუკიდებელი, სუვერენული და სამართლებრივი სახელმწიფო, სადაც კანონის უზენაესობა უმთავრესია და მართლმსაჯულება ყველასთვის თანაბრად განხორციელდება. ჩვენ დღეს აქ შეკრებით, მთელ მსოფლიოს ვაჩვენეთ ქართველი ხალხის არჩევანი, ქართველი ხალხის თქვენი ძალა, ძალა რომელიც დაამარცხებს ნებისმიერ ბოროტებას, ძალა რომელიც დაასრულებს დესტაბილიზაციას, დაასრულებს ბოროტი ძალების რევანშს და ქვეყნის გრძელვადიან, სტაბილურ და მშვიდობიან განვითარებას უზრუნველყოფს. რამდენიმე დღეში ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა გავაკეთოთ არჩევანი. არაუბრალოდ არჩევანი ერთ და მეორე პოლიტიკურ პარტიას შორის, არამედ არჩევანი სამართლიანობასა და უსამართლობას, სიკეთესა და ბოროტებას შორის, მშვიდობასა და ქაოსს, ზრუნვასა და ჩაგვრას, განვითარებას და რეგრესს, საბოლოო ჯამში ჩვენი ქვეყნის მომავალსა და წარსულში დაბრუნებას შორის. ეს არის ცივილიზაციური არჩევანი. ეს იქნება ჩვენი ხალხის არჩევანი, რომელიც კიდევ ერთხელ გაარკვევს, თუ რა სურს ჩვენს დიდებულ ხალხს. სურს, რომ დარჩენილი მუნიციპალიტეტების მართვის სადავეები ამ ანტიეკლესიურმა და ანტიარემნულმა ძალებამ, მკვლელებმა და მწამებლებმა აიღონ და რეგიონებში შეიტანონ მუდმივი საბოტაჟი, ქაოსი, ბოიკოტი და არეულობა, თუ ჰუმანური, ნამდვილად დემოკრატიული, ევროპული და ეროვნული ღირებულების მქონე პატრიოტმა ხელისუფლებამ, რომელსაც აქვს რეალური ხედვა და რესურსი, ჩვენი ხალხის, თქვენი უმრავლესობის ნდობა ერთხელ და სამუდამოდ უზრუნველყოფს ჩვენი ქვეყნის სტაბილური და მშვიდობიანი განვითარება. აი ამ კითხვაზე ჩვენ უნდა გავცეთ პასუხი 30 ოქტომბერს. მადლობა. რამდენიმე დღეში მაქსიმალური მობილიზაციით, მეგობრებო, კიდევ ერთხელ უნდა დავირაზმოთ, რათა 2 ოქტომბრის ტრიუმფალური გამარჯვება ბოლომდე მივიყვანოთ. ჩვენ საარჩევნო კამპანიის განმავლობაში მოგესალმებით, რომ მოვიარეთ მთელი საქართველო. უშუალოდ შევხვდი მოსახლეობას და მათი პრობლემები და მათი გამოწვევები მოვისმინეთ. ხალხს ეს სჭირდება: მშვიდობა, სტაბილურობა,
სამუშაო ადგილები, კეთილ დღეობა. Და არა ეს არეულობა, ქაოსი, დესტაბილიზაცია, ბოიკოტი და რევანში. ჩვენ ერთად, მეგობრებო, ერთობლივი ძალისხმებით ყველა პრობლემას დავძლევთ. მე დარწმუნებული ვარ და მტკიცედ მჯერა, რომ მომდენო წლები იქნება აღმშენებლობის, მშვიდობისა და სტაბილურობის წლები, გაერთიანების წლები. ჩემი დიდი სურვილია დავასრულოთ დაპირისპირება და გავერთიანდეთ. გავერთიანდეთ ისევე როგორც ამას ჩვენი ეროვნული განძი და კულტურის სიამაყე. ჩვენი წინაპრების შექმნილი ქართული პოლიფონია გვასწავლის. ჩვენი მრავალჟამიერი გვასწავლის. სადაც განსხვავებული ხმები ერთიან ჰარმონიას ქმნიან. ჩვენ ერთად აუცილებლად გავიმარჯვებთ. თბილისი გაიმარჯვებს. ზუგდიდი გაიმარჯვებს. ქუთაისი გაიმარჯვებს. ბათუმი გაიმარჯვებს. ოზურგეთი გაიმარჯვებს. რუსთავი გაიმარჯვებს. ფოთი გაიმარჯვებს. თელავი გაიმარჯვებს. თიანეთი გაიმარჯვებს. ქარელი გაიმარჯვებს. ხაშური გაიმარჯვებს, მეგობრებო. ცაგერი გაიმარჯვებს. ბაღდათი გაიმარჯვებს. წყალტუბო, სენაკი გაიმარჯვებს. მარტვილი გაიმარჯვებს. ხობი გაიმარჯვებს. სალენჯიხა გაიმარჯვებს, ჩოროწყუ გაიმარჯვებს. ხელვაჩაირი გაიმარჯვებს და საქართველოს გაიმარჯვებს. მერდი იყო ჩვენი პარველი. დიდი მადლობა.